გაუშენეს ხალხს. დიდ ფერმაზე კურდღლები არის ეხლა უკვე მისულია რომ ბრძანდებით გაჩვენოთ უკვე იმ სულ რაც პროექტის ფარგლებში თამარაშინ განაგეც და On everything and აი ამჟამად ვდგევართ იმ ადგილზე, ცაცა ამათ დაფინანსებით გაკეთდა 50-50 ხეივანი. რასაც ხედავთ, აი ესეთი ხეივანი ერთი 50 კაცს მაინც გაუკეთდა ამ დასახლებაში. ამასთან ერთად გაკეთდა ტრაქტორები უყიდეს არანაკლები ერთი 80 კაცი მაინც იქნება, მინი ტრაქტორები, რაც ძალიან ადგებათ ხალხს აი. ეს არის ძალიან სწორი მიდგომა დევნილების საომავლო ყოფაზე და მათ მომავალ გარკვეულ კეთილდღეობის ზრუნვაზე. ჩვენ დღეს დავინახეთ აყვავებული ერთ დროს გახრიოკებული ადგილი, დაჭაობებული ადგილი, აყვავებულ, ასე ვთქვათ, შემოსავლის წყაროდ ქცეულ დევნილებისთვის, შემიძლია ასე ვთქვათ, შემოსავლის წყაროდ ქცეულ მნიშვნელოვან საკარმიდამო მიწებად გადაქცეული უკვე. აქ თითქმის ყველანაირი ხილია უკვე დარგული. აი ამ პროექტების საფუძველზე, გაეროს პროექტების საფუძველზე. აქ ჩასახლებული დევნილების გარკვეული დიდი ნაწილი უკვე უზრუნველყოფილი ცხოვრების წესით ცხოვრობს.